მეგობრებო, მოგესალმებით. ახლა ვარ მარტო. დღეს გვაქვს სოლო დღე. აი ყარ ჩვენთან ერთად და აქ რაღაცას იღებენ. არ ვიცი რას, მაგრამ მივიდივარ აქ. ჰა, შევჭამ. და მე შევთავავ. აი ეს მაგრამ მე უნდა წავიდე იქეთ. ასე რომ დავიძრათ იქეთ და თან განახებთ. ყველაფერს. რომ მოვედი და მოუწევ და შევალ მუზეუმში. ესე იგი, ეს მუზეუმი არის გაერთიანებული. ანუ არის როგორც, ანუ მოკლედ ვინც ეს მუზეუმი გააკეთა, მას უნდოდა რომ ესე რომ ვთქვათ, ძველი რენესანსი და ახალი ხელოვნება, ანუ თანამედროვე 21 საუკუნის ხელოვნება ერთმანეთში შეერთებინა და მაგის მუზეუმში მოვედი, აბა ვნახოთ. მოვედი და 15 ევროს მაგივრად 10 გადავიხადე, იმიტომ რომ სტუდენტი ხარო, რამე დისკაუნტი გაქონა და კი სტუდენტი ვარ თქო, ონ ჯორჯიანა თქო და კარგიო და 10 ევროიანი ისმენთ, წარმოგიდგენიათ თქვენ? წავედი, აბა შევიდე, როგორ უნდა შევიდე, ჯერ გავიგო. აქედან გამოდიხარ. თი ულამაზესი გუმბათია. მეგობრებო, კარგად მისიამოვნე. ძალიან საინტერესო იყო. რომ ბევრიც გადაღების უფლება არ გქონდა, იქ იდგნენ და ოღონდაც არ გადაიღო და ჩუმ-ჩუმად რაც მოახერხე გადავიღე, რომ ენახებინა თქვენთვის. კარგია. ძალიან იკონიკა. კარგი მეგობრებო, კრუასანი და ფენა ჩოკოლადე ვიყიდე, ვიპოვე რაღაცა ადგილი იმ პარკთან, სადაც მივდივარ ახლა და ეხა ყავა მინდა რომ ვიპოვო, ღმერთო ჯო, ძალიან რთულია, როდესაც არ იცი კონკრეტული ადგილები სამ უნდა მიხვიდე. And that's sad and disappointing და ყავაც მინდა და თან თუ გინდათ ყარ იყოს ყავა, მაგრამ აქეთ მე მგონი ტყულა მოვდივარ. ჯობია მოვტრიალდე და იქეთ წავიდე. და ესე მივედი ახლა იმ ადგილზე და ვჯდები მშვენიერ პარკში, მივირთმევ და იმედია რამე წმენსაც ვნახავ. ისე ამ გოგოსთან ხო არ ვიყიდე, მე მგონი ქონდა. აბა ვიკითხავ. აბა ვიკითხო. იქნებ ყავასაც აკეთებს. აა, აბა ვკითხავ და კოკოვას ვიყიდე რა. კოკოვა მერჩევნია probably. ან ყავას არ ვიღებ. ანუ ესე ძალიან cute ადგილია. აქედან რო გამოდიხარ. ესე. Okay guys, I just did that and here's my coke. So, ძალიან proud girl moment. მაქვს, იმიტომ რომ ვიპოვე ჩემით, ზოგადად ჩემით გავაგენი ქალაქში და მაპის გამოყენება ასე თუ ისე მიჭირს კი არა, ძალიან კარგად მიჭირს. ძალიან კარგად მიჭირს. ძალიან კარგად გამომდის. ეხა ანუ აი აქ ვაიმე სად ჩამოვედი კი არ მახსოვს, არა მახსოვს, არა არ მახსოვს. არა ესე უნდა გავუყვე პარკში რომ მივიდე. და დავჯდები ძალიან მაგარ პარკში, მივირთმევ with the good view as well. ახლა გავიგო უბრალოდ ჯერ უნდა რომელ მხარეს ჩავუხვიო. ესე წავიდე თუ ისე წავიდე. ხავე გავიგებ. აი ესე უნდა წავიდე და მწვანე ცანთია გადავდივართ გზაზე. კანონი მე აქ კი მემორჩილება მე პირადად, მაგრამ მეც ხო უნდა დავემორჩილო მას. Do you watch Bridgerton? Of course, I already finished Cinderella season 4. აჰა, უყურებია თურმე. კარგი, მივალ ახლა მე. და შეგეხმიანებით როცა მივალ პარკში თვითონ. დავსკუპდი და აჰა. ხოდა, ვაიმე, ექსპერტი ხარ? Excuse me. იქეთ არის ლედი ბაგი. რაღაც კალია კოსტუმი უნდა განაყოთ ერთ წუთი. ანუ მე რა ვიცი, მაგარი კოსტუმე და მაგრამ მიხვდება. მეგობრებო, H&M-ში შემოვედი. იქნებ რა ვნახო. და იქნებ რა ფასებია. აბა დავათვალ, ნახოთ. გეტყვით აბა რა ვქენი. მეგობრებო, ეხა შემხვდა ესეთი კაფე, სადაც მხოლოდ და მხოლოდ გეი უნდა იყო, ანუ გეი წყვილები, ან გეი დეითები იმართება რა კაცებისთვის. That's all. რა მაგარია. და რა კარგია. განახთვალე, რა ქუჩაზე ვარ სულ არ ვიცი, სად მივდივარ, ეგეც არ ვიცი. მაგრამ დავდივარ. ვსეირნობ. მეტროსთან მოვედი და ვნახავ ეხა ჩემი შემდეგი destination სადაც არის, თუ ჩამიყვანს იქ, მაგრამ უნდა ჩამიყვანს ეს რიგით. ჩამოვედი მეტროში და გამასწრო დავჯექი. ხო და ჰოტელ დევილეზე ვარ, არ ვიცი აქ როგორ მოვედი. მაგრამ ეხა მივდივარ ბიბლიოთეკაში. დიახ. აი ესე. ძალიან მაჯავრს ეს ქალი. ხო, 2 წუთში მიწერს რომ მოვა და გავყვები ამას. ჩავჯექი მეტროში და დავიწყე რომ მეთქვა H&M-ში არაფერი მომეწონა. მაგარი ბანძი კოლექცია ქონდა თქო. ეხლა ერთი გაჩერებაც და ჩავდივარ. ხო და ესე. ცოტი მეტრო. ამოვედი მეტროდან. უკვე ძალიან სწრაფი იყო ეს. აგერ ვარ. მოკლედ დღეს მთელი დღე ლურთან ჩამოვდივარ. ოღონდ ლუვრის სხვა გაჩერება არის აქ. და ეხლა მივალ ეროვნულ ბიბლიოთეკაში, რომელიც არის ლამის საქართველოს ხელა. და ჩაგერთვებით, აქ რა ხდება? რა არის ესა? გესმით? ოპერასთან ვარ? ხო, წავიკითხავ ეხლა და გეტყვით სადა ვარ. არ ვიცი მეგობრებო, იცით რა? სადა ვარ, არ ვიცი. მაგრამ ნუ ესე. ეგეთ მე განვაგრძობ ჩემ გზას. აი ამ მშვენიერ სიმფონიაზე. და შეგეხმიანებით უკვე იქედან. ვაიმე ხა ხო ავე მარია ყოფილა. როგორ მიხდება? ხო, ნუ მოკლედ ავე მარიას სიმღერა ყოფილა თურმე ჩართული და მე ვერ ვიცანი უბრალოდ და ისევ გავაგზავნებ შემსვლას. მეგობრებო, შემოვედით ცნობილ მეხსის მაღაზიაში და მაქვს ეს ჩანთაზე რომ მივიწებო და რა ძალიან საინტერესო რაღაცებია ახლა. ძალიან მაგარი რაღაცებია, ახლა დაგათვალიერებინებთ. ანუ ნახეთ, ეს არის მაგნიტები. ეს არის ესეთი რაღაცეები. So cute, to be honest. ნახეთ რა კაიებია. ძალიან კაია. როთან ერქობა? Perfect. Have a nice evening. ესე. Bye-bye. Thank you. აი, ვიყიდე თუ არა, ვიყიდე თუ არა. ეხლა მაქვს თანდაზე მისაკარობი მეხსი. ესეთი რამე. ეხლა წავედით ბიბლიოთეკაში, სანამ დამეკეტა. Let's go guys, let's go. It's so cute. შემოვედი მეგობრებო. და 1550 შემოწმება გამიარე, რომ შემოსულიყავ. იმედია სწორად შემოვიდა, საერთოდ ცოტა ვარ შემოსული, იგიც ეკითხავია. მაგრამ იმედი მაქვს, რომ სწორად ვარ შემოსული. კი, ნუ ეგრე აწერია ყოველ შემთხვევაში, რომ ეს უნდა იყოს ბიბლიოთეკა, მაგრამ let's see guys. ხო რომ მეუბნები 150 ევროა თქვენზე. დავიწყებ ტირილს. არ ვიცი, აბა თუ გავაგნებ, გეტყვით რა ხდება აქ. შემოვედი მეგობრებო. მეგობრებო, ძალიან მაგას გამჩოჯექი. წამოსაწოლის კამია. იმე რა კარგია როგორ დავისვენე, თქვენ არ იცით ხო და. ესე გამოიყურება გარემო. ვიღაც თანმა გამჯაჯა. ან არ ვიცი რა გააკეთა, მაგრამ ნუ შემოხედა ყოველ შემთხვევაში. და არ ვიცი, ეხლა დავსერჩევ სხვა locations. მოვედი მეგობრებო გაჩერებაზე. გავარ და რატომაც დასაჯდომი არ არის აქ. და such a disappointment არის და მე ეხლა გავიგე რომ ჩემი მეგობრებიც თურმე იმ ლოკაციისკენ იძროდნენ, რომელ ლოკაციისკენაც მე ვიძროდი. ასე რომ იქ უნდა შევხვდეთ საბოლოოდ, ეგრე გადაწყდა. წავედი დაველოდები, მაგრამ ვერ ხვდები. აქ უნდა წესით ეწეროს, მაგრამ რომელია ჩემი ავტობუსი? სულ არ წერია რომელზე მოვა. ეს არის 16. საისავე და ჩემი, აა უკანა მხარეც აქვს. აბა უკანა მხარეს შევხედო. აი ჩემი, ესე იგი 10 საათზე და ეხლა რომელი საათია ნეტა? იქნება საათს ესე მოვა ან 25-ზე, ან 37-ზე, ან 28, ან 45-ზე. კარგით. წავედი ახლა მე და რო ჩავждები შეგეხმიანებით. მეგობრებო, ნატალიმ გული გამიხეთქა, უცებ მოვდიოდი ჩემთვის წყნარად, რომ ამოვსულიყავი აქ და უცებ ხელი დამარტყა ვიღაცამ მხარზე და მეთქი და მე აქ გადმოვედი და იქ ვერ დაინახა. ხო და ანუ ის იყო რომ ამ ქვეყანაში არავინ არ მიცნობს და მეთქი ანუ ისეც ვიფიქრე რომ მოეჭველი რომელიღაცა იქნებოდა. მაგრამ ნატალის უფრო ფიქრობდი, იმიტომ რომ ლუკა უკვე არის იქ. ხო და მოგიყვეთ. აბოდი ბატონო და ჩაჯიპიტი კარა მამა. მეგობრებო, მე და ნატალიმ გავაკეთეთ აქ სტეიშენი რომ ავიღოთ რაღაცები და ფუნიკულიორეზე ავიდეთ მერე მაღლა ლუკასთან. მეგობრებო, ვიყიდეთ კარამელის არი, დავაგემოვნებ თქვენთან ერთად. კაია. Bonjour, master. მეგობრებო, ჩავჯექით ფუნიკულიორეში და ვზივარ აქაც. და გავაჩემი ფუნიკულიორე მალე. ფუნიკულიორე. მაგარია ფუნიკულიორი რა. მეგობრებო, ამოვედით მე და ნატო ლუკაც იგზის დაბლა გველოდება, აი აქ ზის, აი განახებთ ლუკას. ლუკა, გამომხედე ლუკა. არ მიყურებს ჩემი მეგობარი. რატომღაც. მუსიკას უსმენს ვიდეოები და არის. აი ესე. ნახავთ. შევხვდით ლუკას. და ჩემს კანალი. ორ წელი და ედიტია. მეგობრებო, დავდივართ ეხა სუვენირებს ვყიდულობთ, მე ვიყიდე უკვე. ყველასთვის ყველაფერი. ყველაფერი ვერ ვიყიდე ნამდვილად, იმ ყველა ფასები აქვს, რომ თითქმის უნდა გაყიდო, მაგრამ რისი საშუალებაც მქონდა შევიძინე. ხო და ასე. მეგობრებო, შემოვედით, ეხლა მე ხო არაფერი არ მიჭამია დღეს და ფოკიში თუ ფოკიო თუ რაღაცა ქვია, მხოლოდ ჩიქენი ყიდება და მან შემოვედით, იმიტომ რომ მე ჩიქენის გარდა არ ვსაჭამ. ხოლმე მოკლედ ისევე ქუჩაზე ვარ. პედერასტების. პედერასტების და ეხლა დავჯექით აქ. დავდამაპატ. Happy hours არის 8-დან 10-მდე. ეხლა happy ვარ. და შევუკვეთეთ Sex on the Beach სამი ცალი. კი, რო ვისექსავო. და ახლა მე ამ კაცმა კოცნა გამომიგზავნა, აი იქ არის ეს. სანაპიროზე. ხო და ასე. Tu viens pas après? Mais il y aura Adèle, il y aura moi, il y aura Mélia. რა რა თქვა. მოკლედ, არაო მე ვაქო დიდი ხნით არა, ნატალი შევიდა რომ შევუკვეთო სექსები ბაზრებზე, პლაჟებზე. იმედია, და იმედს არ გამიცრუებს. და იმედ ქართე ბალანსი. À vendredi, bébé. Bisous. აგერ ჩემს უკან ყოფილა თურმე ფლაგები. არ არსებობს წაშავ. მეგობრებო, რაღაცა ბარში კი არა და ბარში ვარ ხო და შიშველი ბიჭები გიკეთებენ კოქტეილს. და ერთმა ნატალის რაღაცა ელაპარაკებოდა და ეუბნება nasty girl ხარო თუ boy-ო თუ რაღაცა. არა, girl, girl. ხო და მოკლედ nasty ამოიჩნეს რომ ძალიან nasty girl არის. ესე იგი, აქ უნდა იყვნენ შიშველი კაცები. ოთხშაბათი.